მოგესალმებით ეთერშია დღის სტუმარი საქალაქო სასამართლოდან. ჩვენ კვლავ გვაქვს სპეციალური გამოშვება და სამწუხაროდ ბოლო დროს ყველა ჩვენი პროგრამა საგანგებო ვითარებაში მიმდინარეობს და სასამართლოს დარბაზებიდან ან სასამართლოს ეზოებიდან იმის გამო, რომ ამ ქვეყანაში პოლიტიკური დევნა სამწუხაროდ გრძელდება. სასამართლო პროცესი გადაიდო უვადოდ, ის სასამართლო პროცესი, რომელსაც დღეს საქართველოს მესამე პრეზიდენტი უნდა დასწრებოდა. მიხეილ სააკაშვილმა თავად გამოთქვა მზადყოფნა, რომ მოსული იყო და ესაუბრა ისევ აუდიტორიის წინაშე, თუმცა დღეს მას აქ მოსულის უფლება არ მისცეს. ჩვენმა მაყურებელმა ეს ყველაფერი ცოტა ხნის წინ პირდაპირ ეთერში ნახა. მოსამართლე ნინო ჩახმაშვილმა სხდომა გადადო და თანაც გადადო უვადოდ. მე შეგახსენებთ იმას, რომ ის უკვე 7 თვეა ვივამედში იმყოფება, 12 მაისს მოხდა მისი გადაყვანა სამედიცინო დაწესებულებაში იმ იმედით, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდებოდა. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ საქართველოს მესამე პრეზიდენტი საკუთარი ფეხით შევიდა ამ სამედიცინო დაწესებულებაში, თუმცა დღეს ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ თუ კი მას დართავდნენ ნებას, რომ მოსულიყო და ესაუბრა სასამართლოს ხდომაზე, მას მოიყვანდნენ სავარაუდოდ ან საკაცით, ან ეტლით მოხდებოდა მისი გადაადგილება. რატომ ვერ გავედა ხელისუფლებამ დღეს მიხეილ სააკაშვილის წარდგენა ფართო საზოგადოების წინაშე, რა ხდებოდა ხდომაზე, რომელსაც ესწრებოდნენ დღეს ჟურნალისტები, მედიის წარმომადგენლები, ყველა კრიტიკული არხის წარმომადგენელი აქ იმყოფებოდა და განსაკუთრებული ინტერესი იყო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უკვე 7 თვეა მიხეილ სააკაშვილი არავის უნახავს, რატომ გვიმალავენ პრეზიდენტს, რა ხდება. ამის შესახებ ვიწყებ საუბარს ჩვენს კოლეგებთან. ეკა კვესტაძე იმყოფება ახლა ჩემთან ერთად, არის ვახო სანაიაც, ეკა მიშველაძე, ყველას გავესაუბრები. მე ცოტა ხანში პირდაპირ ეთერში, ეკა მოგესალმები. ნახეთ სასამართლოს ხდომა მიხეილ სააკაშვილის გარეშე. პრინციპში განსაკუთრებული მოლოდინი ჰქონდა ეკა მას, შემდეგ რაც ვრცელდება ინფორმაცია, რომ მისი მდგომარეობა უკიდურესად დამძიმებულია, რომ დღეს მას ამის უფლებას მისცემდნენ. რა ნახეთ დღეს? დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, საიდანაც უნდა დაიწყოს მოძრაობა და ახალი ძალა უნდა მიიღოს მოძრაობამ მიხეილ სააკაშვილის საქმეზე. გუშინ მე პირადად მთხოვეს, რომ მოვსულიყავი აქ. ეს იყო მიხეილ სააკაშვილის თხოვნა, იმიტომ რომ ვიცით, რომ როდესაც ის ხდომებზე დადიოდა, ის ითხოვდა გარკვეული ადამიანების დასწრება, სხვადასხვა ადამიანების დასწრება სასამართლოს ხდომაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ჟურნალისტების და ეს აბსოლუტურად ბუნებრივია, რაც იმას ნიშნავს, რომ მას ჰქონდა დღეს აფიოდ გადაწყვეტილი მოსვლა სასამართლო პროცესზე. მას უნდოდა დღეს სასამართლო პროცესზე მოსვლა. მას ეს კონსტიტუციური უფლება წაართვეს და მოითხოვეს დღეს გამოაცხადა მოსამართლემ, რომ თურმე რაღაცა ექიმმა მას არ მისცა უფლება მოსულიყო ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო. და ეხა მე მინდა ვიკითხო, ანუ მიხეილ სააკაშვილი არის ისეთ ცუდად, რომ ქართული ოცნება ვერ ბედავს მის გამოჩენას? ეს არის ფაქტი. მე ისიც ვიცი ჩემი წყაროებიდან, რომ თვითონ ქართული ოცნების ამ ცნობილ ჩატში დადის მიხეილ სააკაშვილის ფოტო უმძიმეს მდგომარეობაში. კარგად უნდა გვესმოდეს ძალიან, რომ ის არის უმძიმეს მდგომარეობაში და ამ ფოტოს ავრცელებენ ისინი და ამბობენ, რომ მის არ შეიძლება, რომ ის ამ მდგომარეობაში ეჩვენოს საზოგადოებას, თორე ხელისუფლებისთვის ამას ექნება ძალიან მძიმე შედეგები. ეს არის ასე. ამიტომ ეხლა საზოგადოება უნდა გაერთიანდეს ამ საკითხის გარშემო, ყველა, აბსოლუტურად ყველა. ეს ხალხი კლავს ადამიანს უკვე საავადმყოფოში. მიხეილ სააკაშვილს, ვინც ნახულობს მას, დაწყებული მისი შვილით, რომელიც ამ საზოგადოებაში ყველაზე ნდობით სარგებლობს, დამთავრებული მისი ადვოკატებით, მათ შორის მათიც, ვინც არაკეთებენ განცხადებებს, საჯარო განცხადებებს. ის არის ძალიან, ძალიან ცუდად, ვერ დგება ფეხზე, ვერ გადაადგილდება თავისით, ვერ ლაპარაკობს. მისი აქ მოყვანა იქნებოდა ძალიან სერიოზული სკანდალი ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, რომ ნორმალურ ადამიანს ენახა თავისი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი ამ მდგომარეობაში და მას არ გასჩენოდა პროტესტი ამ ხელისუფლების მიმართ. ამიტომ დღეს ჩვენ ყველამ უნდა დავიწყოთ მოძრაობა, რომ გვაჩვენეთ პრეზიდენტი. ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეებს გვაქვს უფლება ვიცოდეთ, როგორ გამოიყურება ჩვენი პრეზიდენტი. ჩვენს გადაცემებში ჟურნალისტებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებმაც, პოლიტიკოსებმაც და უბრალოდ ადამიანებმაც, ვისაც არ შეუძლია, ვისაც როგორ შეუძლია, ფეისბუქზე ყველა შეუძლია დაწეროს მოწოდება გვაჩვენეთ პრეზიდენტი. ეს არის ახლა ძალიან, ძალიან სიკვდილსიცოცხლის საქმე და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამის, რომ ეს ძალიან ფატალური მდგომარეობა არ დადგეს ფოთში.
მადლობთ ეკა, მე მესმის მისი ემოცია, იმიტომ რომ ნამდვილად ვრცელდება კადრები, ვრცელდება ინფორმაცია დახურულ წრეებში, რა თქმა უნდა, რომ მისი ჯანმრთელობის გამარება არის ძალიან ძიმე და ახლა ეკა კვესტაძე მახსენა ედუარდ სააკაშვილის მიმართვა, ის როგორც ყოველთვის ძალიან გაწონასწორებულად აი ამ უმძიმეს ვითარებაში ცახერხებს იმას, რომ გონიერების და ზომიერების ფარგლებში მოუწოდოს ხელისუფლებას, რომ ახლა მის ხელშია მიხეილ სააკაშვილის გადარჩენა, იმიტომ რომ ყველაზე მეტად თუ კი ვინმეს დააზარალებს, ეს პირველ რიგში იქნება ჩვენი სახელმწიფო, მაგრამ თავად ხელისუფლებასაც, თუ კი ამ ფატალურ შეცდომას დაუშვებენ ისინი. და რა თქმა უნდა, საუბრობთ იმაზე, რომ დღეს მიუხედავად იმისა, რომ ვიცით ქართული ოცნების გამოცხადებული ნადირობა, მასზე მაინც იყო გარკვეული იმედი, რომ სააკაშვილს მისცემდნენ უფლებას, რომ მოსულიყო სასამართლო პროცესზე და ფართო საზოგადოებას ის ენახა. ცოტა ხნის წინ სახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ მოინახულა მიხეილ სააკაშვილი და ის არის უმძიმესი შთაბეჭდილებების ქვეშ. ნინო ლომჯარია ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება საღამო 7:30-ზე, მას მოუსმენთ და მისგან გავიგებ ამ მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი. მანამდე კი ბახოსანაიაც იყო დღევანდელ ცხდომაზე მოსული და მას ამინდა გავაგზელო საუბარი. ვახო მოგესალმები და არის სანახავად მოხვედი დღეს შენ და ეკამ თქვა, რომ ჩვენ ყველა ერთად უნდა დავიწყოთ კამპანია, ნუ გვიმალავთ პრეზიდენტს, გვაჩვენეთ პრეზიდენტი რამდენად მნიშვნელოვანია ახლა და აი დრო რამდენად აქტუალურია ამ სიტუაციაში. მე როგორც ჟურნალისტი, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე მოვედი იმის სანახავად, რომ საკუთარი თვალით მეხილავ თუ რა მდგომარეობაშია საქართველოს მესამე პრეზიდენტი. მე არ მეგულება ადამიანი ამ ქვეყანაში პოლიტიკური სიმპათია ანტიპათიის მიუხედავად, ვისაც არ აინტერესებდეს როგორ მდგომარეობაშია პატიმარი და პაციენტი, რომელზეც ამდენი თვია მიდის ლაპარაკი. გამოვიდა სახალხო დამცველი, რომელსაც მე ვენდობი პირადად და მან ძალიან ძიმე სურათი დახატა. გამოდიან ადამიანები, მისი ნახველები, რომლებიც ძალიან ძიმე სურათს ხატავენ იმისთვის, რომ ჩვენ ეს საკუთარი თვალით გვენახა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მოსულიყო, მოეყვანათ მიხეილ სააკაშვილი დღეს აქ, მას ამის სურვილი ჰქონდა. მოსამართლის განმარტება, რომელიც მოვისმინე, ძალიან არადამაჯერებელი იყო. აქ, რა თქმა უნდა, პირდაპირ იკითხება ხელისგულზედებს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ივანიშვილმა დღეს გადაწყვიტა, რომ საზოგადოებას არ ენახა რა მდგომარეობაშია მიხეილ სააკაშვილი, მისი პირადი პატიმარი. საზოგადოებას აქვს იმიტომ, რომ რასაც ჩვენ მე არ მინახავს პირადად მიხეილ სააკაშვილი და არ ვიცი მისი მდგომარეობა როგორია. როგორც მთელი საზოგადოება, ისე მეც ველოდებოდი, რომ ეს გვენახა საკუთარი თვალით. ივანიშვილმა ეს იცის, რომ მას მიეწოდება ეს ინფორმაციას და ყველანაირი მასალაც, როგორ მდგომარეობაშია ის. ხელისუფლებამაც იცის. და როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლები ცინიკური განცხადებებით გამოდიან და თან პატიმარს უმალავენ საზოგადოებას ვიზუალურად და არაჩვენებენ, ეს ნიშნავს ამორალურობას, მეც არაფერს, იმიტომ რომ შენ ერთი მხრივ ცინიკური განცხადებებით გამოდიხარ და მეორე მხრივ, როდესაც გისვამენ შეკითხვას, გვაჩვენეთ და ჩვენ თვითონ დავრწმუნდებით, როგორ მდგომარეობაშია ადამიანი, რომელიც ვიცით და გვახსოვს როგორი შევიდა ციხეში, გვახსოვს სასამართლო პროცესებზე რა მძიმე მდგომარეობაში იყო ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც შეეძლო, კი, შეეძლო მოსვლა და ამის შემდეგ გავიდა რამდენი თვე უკვე და ვიზუალურად არც ფოტო, არც ვიდეო მასალა საზოგადოებას არ უნახავს. ამიტომ მისთვის ეს არის პრაქტიკულად აგრძალვა სასამართლო სხდომაზე დასწრების, იმიტომ რომ ეს ახლა ივანიშვილს არ აძლევს ხელს. მაგრამ ჩვენ აქ ვლაპარაკობთ ადამიანის სიცოცხლეს. ჩვენ ხომ არ მსჯელობთ აქ იმაზე, მიხეილ სააკაშვილის პოლიტიკას ვინ ეთანხმებოდა და ვინ არ ეთანხმებოდა. ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანის სიცოცხლეზე. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ არ იყოს ინტერპრეტაციები, არ იყოს სპეკულაცია, ვიღაცამ გააბუქა თუ ვიღაცამ მოაკლო როგორ მდგომარეობაშია ახლა ის. ყველას აქვს შესაძლებლობა სასამართლო პროცესზე, თუ კი მიიყვანენ ბრალდებულს, ნახოს ამ საზოგადოებამ და ინტერპრეტაციები მორჩება ამ საკითხზე. მაგრამ გასაგებია, ავხსენი კიდეც, რატომ არაკეთებს ამას ივანიშვილი. იმიტომ რომ სააკაშვილი არ არის იმ მდგომარეობაში, რომლის ნახვასაც ისურვებდა ივანიშვილი საზოგადოების თვალით. ანუ საზოგადოებას უმალავს მას, იმიტომ რომ იცის,
რომ ძიმემ მდგომარეობაშია. და აქედან გამომდინარე მინდა ვახო კითხოთ გადაყვანის თემა ამ შემთხვევაში რამდენ რეალისტურად წარმოგიდგენიათ. თუ კი საკუთარ საზოგადოებას უმალავს, თუ კი საზღვარგარეთ გაიყვანენ, მას ეს იქნება მსოფლიო სკანდალი, რომ საკუთარი პრეზიდენტი სასჯელ ასრულების დაწესებულებაში, რომელზეც პასუხისმგებელი სწორედ ივანიშვილია, აი ასეთ დღეში ჩააგდეს და აი ის მოარული ხმები, რომ შეიძლება მოწამლეს, ეს ხო წარმოუდგენელი სკანდალი იქნება, უკვე სულ სხვა მასშტაბში. რასაკვირველი ახლა მე ისევე როგორც ყველა ელოდება ვთქვათ ექსპერტიზის საბოლოო დასკვნა, სადაც შემდეგ სპეციალისტები განმარტავენ მოწამვლის ნაწილში არის თუ არა მართლაც ეს ასე და რაც შეეხება გადაყვანის თემას, ანუ ივანიშვილი მას მის ივანიშვილს რომ მისი გაშვება არ უნდა ეს ცხადია, მას არ უნდა როგორც პირადად, ასევე ჩემი აზრით ის დამოკიდებულია ასევე პუტინის რეაქცია რა იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით. ანუ ეს საკითხი წყდება მოსკოვში სააკაშვილს გადაიყვანენ თუ არა საზღვარგარეთ და ივანიშვილს რომ მისი გაშვება არ უნდა გასაგებია. ეს ფიქრობს ახლა რა ფასი შეიძლება დაუჯდეს ეს ყველაფერი, მაგრამ ამასობაში აი ამ რაღაც მის ხლართებში, პოლიტიკურ ხლართებში, სინამდვილეში სასწორზე დევს ადამიანის სიცოცხლე. ვინც არ უნდა იყოს ეს ადამიანი, ვის რა წარმოდგენაც არ უნდა კონდეს. სულ რომ აი არ ვიცი, როგორი რადიკალურიც არ უნდა იყოს სააკაშვილის მიმართ, როდესაც ადამიანის სიცოცხლეს ეხება საქმე. აქ უნდა ვიმოქმედოთ სიცოცხლის ინტერესებიდან გამომდინარე და არა რაღაც პოლიტიკური მოსაზრებებიდან. მისი უფლებები რო დაკავების დღიდან გამუდმებით ირღვეოდა, ამაზე ხო ლაპარაკიც არ ღირს, მაგრამ ახლა სიცოცხლე არის გადასარჩენი და სიცოცხლეა მნიშვნელოვანი. ამიტომ ქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა დღევანდელ პროცესზე საზოგადოებას ენახა მიხელ სააკაშვილი. დიდი მადლობა ვახო სანაიას. მე სხვა წარმომადგენლებიც იმყოფებიან, ეკა მიშელოძე, თეადეიშვილიც არის აქ, მაგრამ ხატია დეკანოვიძე მოვიდა, სულ ცოტა ხნის წინ, რომელსაც ვიცი საგანგებო განცხადება აქვს გასაკეთებელი და ვუთმობ მას ეთერს. ხატია მოგესალმებით. მიხელ სააკაშვილი დღეს არ მისცეს აქ მოსვლის უფლება, პრინციპში ალბათ ძნელი წარმოსადგენი არისო ეს ასე მოხდებოდა, მაგრამ როგორია ეს? ხო, არა, საგანგებო განცხადება მიშას ჯანმრთელობაზე მინდა ვილაპარაკო, იმიტომ რომ მე არასდროს ესე მძიმე შთაბეჭდილებით არ გამოვსულ ვარ, როდესაც მიშას დღეს იყავით და დღეს მოიხო. იქიდან მოვდივარ. აა. კი, ეხა გავალეთ თქვენს კოლეგებს ესაუბრებოდი. მე მოვდივარ ეხა იქიდან. მე მოვდივარ ეხლა იქიდან და არის ვარ ძალიან მძიმე შთაბეჭდილების ქვეშ, იმიტომ რომ მე სულ ნახულობ მიხელ სააკაშვილს, როცა მაქვს საშუალება. და 10 დღის წინ ვიყავი მასთან, ეს იყო ბრიუსელში წასვლამდე, ვიზიტამდე და ეხლა არის გაცილებით უფრო რთული მდგომარეობა. ეს არის პირველ რიგში მისი წონა არის კიდევ უფრო მოკლებული. ეს არის დაახლოებით 79 კილოა, როგორც მითხრა. ეს არის ძალიან შაუსაბამო მის სიმაღლესთან პირველ რიგში და ანუ პრაქტიკულად კუნთი აღარ აქვს, აღარ განლეულია მთელი სხეულის massa. აქვს გამოხატული ტრემორი ხელზე. და ეხა აქამდეც ჰქონდა ეს ტრემორი, მაგრამ ეს ტრემორი ეხა გადასული აქვს თვალზე და მათ შორის კურნალმა ექიმმა მითხრა, რომ ძალიან ძიმე ნევროლოგიური დასკვნაა ასევე და ნევროლოგმა ნახა პარასკევს და რეალურად ეს იყო ადგილობრივი შეფასება. ხო, ადგილობრივი შეფასებით და სხვათა შორის აი მხოლოდ და მხოლოდ საუბრობდით ნაწყვეტ, იმიტომ რომ ამისი საშუალებაც არ აქვს, ხო, რაღაც ფიზიკური შესაძლებლობა. მე კურნალმა ექიმმა მითხრა, რომ წარმოუდგენელია მისი გადაყვანა ეხა სამედიცინო დაწესებულებიდან სასამართლომდე, იმიტომ რომ ვერ იღებენ პასუხისგებლობას, რომ მას გზაში რამე არ დაემართება. აი პირდაპირ მითხრეს, აბაყები იმას, რაც მითხრეს და გარდა ამისა, ასე ვთქვათ, ბადრაგები ბარიერი, მის მდგომარეობაში დაწესებული ვარ, ეს ხელოვნური ბარიერიც არის, იმიტომ რომ მიხელ სააკაშვილი, ხა ჩვენ შევთავაზეთ, რომ რეანობობილით გადავიდეთ მაშინ და ექიმების ბრიგადის მეთვალყურეობის ქვეშ, მათ შორის ეტლი შესაძლებელი ვერ დგება ფეხზე და ეტლი შესაძლებელია, მაგრამ ექიმა თქვა რომ იგი და სამედიცინო დაწესებულება, ეხლა მე რაც მითხრა იმას, მე მინდა რომ გადმოვცე საზოგადოებას, რომ ვერ აიღებს პასუხისგებლობას, რომ მას ამ გზის მონაკვეთში რამე არ დაემართება და მათ შორის სასამართლოზე და ეს მითხრა პენტეცულმა სამსახურმა, ვინც არის და იქ იყო ძალიან ბევრი ბადრაგის თანხლ რაღაც დაახლოებით 20-მდე ადამიანი იყო, ამიტომ შესაბამისად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მე საერთოდ ფიზიკურად რომ გითხრათ, აი ჩვენებასაც როგორ მისცემ და მე არ ვიცი.
პირადად, აი პირველად მეტყველების არა მეტყველებს, მაგრამ სუსტად არის, არა მეტყველებს, ჩვენ ძალიან ცოტა ვისაუბროთ, ეხლა პირველად სხვათა შორის ხშირად ვსაუბრობთ ხოლმე რაღაც ზოგადად სხვადასხვა თემებზე, მაგრამ მე არც ვიცი ჩვენებას როგორ მისცემდა ან სასამართლოში და ეხლა ველოდებოდი დაახლოებით 3 საათი რომ რაღაცა წარმოუდგენელია, ეხლა იქ არ შესულიყვნენ და იქ არ შევარდნილიყვნენ კიდე, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ეხლა ამ მდგომარეობაში ადამიანი, მაგრამ ასევე ვფიქრობ რომ ის რომ ნახოს სოფლიომ ესეც არ უნდათ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველ რიგში არ ვიცი ხა აი მართლა მინდა რომ დავხატო, არ ვარ მხატვარი, მაგრამ დავხატო. შესაძლებელია ამ მდგომარეობაში მისი ტრანსფერი, ამას კითხულობდი ხე, ოცნებას თუ კი ეშინია რომ საქართველოს არ ნახოს, ჩვენმა მოქალაქემ არ ნახონ, ეხა წარმოგიდგენია სოფლიოს წინაშე მიხოლ საკაშვილი და ცხოვრ კლინიკაში. ოცნების ყოველგვარი ეს გზავნილები არის დანგრეული. ის ექიმები არიან ვივამედის ექიმები. ის ექიმები ამბობენ რომ არ ვერიღებენ პასუხისგებლობას რა მოუვა ადამიანს სამედიცინო დაწესებულებასთან სასამართლომდე, რომ შეიძლება რაღაც დაემართოს უცბად. ეხა ეს ექიმები ხო არ არიან, რა ვიცი, ჩვენი პარტიის ან მისი ოჯახის ექიმები. ისინი არიან ვივამედის ექიმები. და მათ შორის ბადრაგიც ამბობს, რომ წარმოუდგენელია ვერ აიღებს პასუხისგებლობას და ეხა არ ვიცი, ამ მდგომარეობაში ადამიანი, როდესაც არის და კიდევ მეორე ძალიან ძიმე შტაბეშტილების ქვეშ ვარ მე თვითონ, იმიტომ რომ მე სულ ვცდილობ ხოლმე რომ რაღაცა საზოგადოებას ყოველთვის რაღაც ზომიერად მივაწოდო ის ინფორმაცია, რომელიც მე მაქვს ან ჩემი საკუთარი შტაბეშტილებები, მაგრამ ეხლა არის ძიმე მდგომარეობა, მარტო ასე ვთქვათ, რაც მის წონაზე შეიძლება ითქვას ან მის ასე ვთქვათ ნევროლოგიურ დასკვნებზე, რომელიც ამბობენ თვითონ რომ ძალიან ძიმეა. მადლობთ ხატია, ძალიან ძიმე ინფორმაცია მივიღეთ. ხატია დეკანოიძე იმყოფებოდა ვივამედში და კლინიკიდან მოვიდა და მისი შთაბეჭდილებები იმდენად ძიმეა, რომ ალბათ მაყურებელი შენიშნავდა, რომ მას უჭირს საუბარი და დღეს აი ჟურნალისტებთან ცივად და წნარად რომ გადმოგვცეს ის, რაც მან ნახა ვივამედში. ჟურნალისტებს ჩვენ გვქონდა დღეს საშუალება და შანსი ყოველ შემთხვევაში გვენახა საქართველოს მესამე პრეზიდენტი, მოведით საქალაქო სასამართლოში, მაგრამ მიხელ სააკაშვილს აქ გადმოსვლის უფლება არ მისცეს, თუმცა როგორც ხატია ახლა გვითხრა, მისი მდგომარეობა იმდენად ძიმეა, რომ შესაძლებელია ეს ობიექტურად და შეუძლებელი იყოს, მაგრამ ამ საქმეს რომ თავიდან ბოლომდე პოლიტიკური მდგენელი აქვს, ამაზე ხომ ყველა ვთანხმდებით და აქედან გამომდინარე ეკა მიშველაძეა ახლა ჩემთან ერთად და პირველი სამყვანი, მას მინდა ვკითხო ეკა, რა მოლოდინი ქონდათ დღეს, იმიტომ რომ ხელისუფლებას ჩვენ გვახსოვს როგორ ეშინოდა მიხელ სააკაშვილის სასამართლო პროცესებზე გამოჩენის პირველ ეტაპზეც, როდესაც ის შიმშილობდა და გამონაკლისები დაუშვეს და მაშინ ჩვენ ერთად ვიყავით და ვესწრებოდით მაშინ დაცხნოს, მაგრამ დღესაც ის მზად იყო რომ მოსულიყო და ესაუბრა აუდიტორიის წინაშე, მაგრამ ეს სურათი თავიდან ბოლომდე რა მდგომარეობაში აყენებს ქვეყანას და ამავე ხელისუფლებას მათ შორის. ჩვენ ახლა ხელისუფლება გვეუბნება, ნათია პირველ რიგში მადლობა შესაძლებლობისთვის და მივესალმები მაყურებელს. ხელისუფლება ახლა გვეუბნება რომ იცით რა, მიხელ სააკაშვილი არის მძიმე მდგომარეობაში, რაც დაადასტურა ვივამედის განცხადებამ, რომელიც წარმოგვიდგინეს სასამართლოზე, მაგრამ ამავე დროს გვეუბნებიან რომ ის არის მძიმე მდგომარეობაში, მაგრამ ჩვენ არაფერს არ გავაკეთებთ და უნდა ვუყუროთ როგორ მოკვდება ადამიანი სარეცელზე. აი ეს არის, ეს გავიგე მე დღეს, იმიტომ რომ თუ ერთის მხრივ ხელისუფლება ამტკიცებდა იმას მთელი ამ ხნის განმავლობაში რომ სააკაშვილს თურმე არაფერი არ სჭირს, რომ ის კარგად არის, რომ ეს ყველაფერი რაღაცა ინსინუაციებია და ამ დროს იგი არ მოყავს სასამართლოზე, არ ვიცი, ცოტა ურთიერთგამომრიცხავია ეს ყველაფერი. აქედან ერთადერთი რაღაც შეიძლება გამომდინარეობდეს და ერთადერთ რამეზე შეიძლება ახლა ვისაუბროთ, რაც ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის, როგორც ჟურნალისტისთვის და როგორც ადამიანისთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი. გვაჩვენონ მიხელ სააკაშვილი. ჩვენ უნდა ვნახოთ, როგორ მდგომარეობაშია რეალურად მიხელ სააკაშვილი, რომ დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ აი ეს სპეკულაცია მისი ჯანმრთელობით და მისი სიცოცხლით, აი ასე თამაში და აი ამ ტრაგიკომედიის გათამაშება, რასაც აკეთებს ხელისუფლება სასამართლოს ხელით, და ერთხელ და სამუდამოდ მართლა და მართლა ვიფიქროთ იმაზე, რომ ადამიანის სიცოცხლეს ეხება საქმე, არ აქვს მნიშვნელობა ვიღაცას მოწონს, არ მოწონს, მოწონდა, არ მოწონდა მიხელ სააკაშვილი როგორც პრეზიდენტი, ეხლა არის მთავარი მისი სიცოცხლე, მისი ჯანმრთელობა და უპირველეს ყოვლისა უნდა ვიფიქროთ ამაზე. ამიტომ ჩვენ უნდა ვნახოთ და უნდა გვაჩვენონ, როგორ მდგომარეობაშია სააკაშვილი და ის სასწრაფოდ უნდა იყოს გადაყვანილი ამ ქვეყნიდან, რაც შეიძლება შორს, რომ იქნება
და გამოჯამრთელდეს. არ ვიცი რის იმედიც მე უკვე რასაც ვისმენე ხა ხატია დეკანოიძეს ვუსმენდი და მე არანაირი საფუძველი არ მაქვს რომ ამ ადამიანების საუბარში შევიტანო ეჭვი. რა თქმა უნდა ის არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში და დღევანდელი დღე ადასტურებს კიდევ ერთხელ ამას ყველაფერს რომ მიშა არის ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ეკა მადლობა დიდი ძალიან დიდი მადლობა ეკა მიშველაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და აქ საქალაქო სასამართლოში შეკრებილები არიან მიხელ სააკაშვილის ახლო მეგობრები და თანა გუნდელები ხედავ თემურ ჯანაშია საკომინაშვილს მათთან დავიწყებთ საუბარს აკო მოგესალმებით კიდევ ერთხელ ძალიან ძიმე სიტუაციაა მართლაც დღეს ჩვენ ველოდით რომ მიხელ სააკაშვილს მოიყვანდნენ ყოველ შემთხვევაში მისი სურვილი ასეთი იყო მაგრამ რაც ქართული ოცნების წევრები კიდევ აცხადებდნენ რომ ეს უნდა ყოფილიყო პოლიტიკური შოუ მისი მხრიდან აქ დადგმული აქამდე გვესმოდა რომ არ არის ცუდად არ არის ძიმე მდგომარეობაში და დღეს მისი გამოჩენა შეეშინდათ რატო იმიტომ შეეშინდათ რომ ძალიან კარგად ხვდებიან რომ ადამიანები საქართველოს მოქალაქეებს დაინახავენ მიხელ სააკაშვილს მის ვიზუალურ მხარეს ყველა კიდე ერთხელ დარწმუნდება იმაში რომ ძალიან ძიმეა მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა ხო? სწორედ ამის შიში აქვს ეხა ქართული ოცნების წარმომადგენლებს, თუმცა სინამდვილეში მათ ყველაზე კარგად იციან რომ მიხელ სააკაშვილის მდგომარეობა რთულდება დღითიდღე. ფაქტია, კლინიკაში შეყვან შემდეგ 20 კილოზე მეტი დაიკლო ადამიანებმა, არც ესეთი არავითარი მკურნალობის მექანიზმი არ შველის. და ჩვენ ველოდებით ექსპერტების დასკვნას, რომელიც დასრულების ფაზაშია და წინასწარი ინფორმაციით ყველა ძალიან კარგად გვესწრო რომ უმძიმესი ვითარებაა. გამოსავალი აქ არის ერთადერთი, ხო და ეს ყველა მიცის. გამოსავალი არის ის, რომ მიხელ სააკაშვილი საქართველოს მესამე პრეზიდენტი გაყვანილი უნდა იქნას ქვეყნიდან საზღვარგარეთ სამკურნალოდ და ეს არის გზა და მე იმედი მაქვს რომ ქართულ ოცნებაშიც არიან ვინმეს აღმოაჩნდება რაციონალური აზრი მიმართულებით რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს. ჩვენ ველოდებით ახლა ადვოკატებს ველოდებით შუამდგომლობას რომელიც იქნება შეტანილი სასამართლოში და ვნახოთ რა იქნება სასამართლოს გადაწყვეტილება. ეს გადაწყვეტილება ბევრ რამეს შეცვლის საქართველოში დიახ და თუ მიხელ სააკაშვილი არ იქნება გაყვანილი ქვეყნიდან ვითარება შეიცვლება ძალიან. ვერ გაგრძელდება ისე როგორც მიმდინარეობს ახლა მე გულისხმობ პოლიტიკურ არეალში. ალბათ ეს იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი რა შეიძლება ამ შემთხვევაში მოხდეს და პარტია რას გააკეთებს იმისთვის რომ ეს არ დაუშვას. ჩვენს წინაშე ისეთი ტრაგედია ხდება რომლის თანამონაწილეობას გვაიძულებს ხელისუფლება. არა მხოლოდ მიხელ სააკაშვილს კლავს. ჩვენ მკვლელობის თანამონაწილეობა ყველას. ეს არის ძალიან ძიმე პასუხისგებლობა რომელიც დაეკისრება პირველ რიგში ქართული ოცნების წარმომადგენლებს. დაიკისრება სამედიცინო პერსონალსაც თუ ძიმე შედეგი დადგება და თუ გადაწყვეტილება არ იქნება გამოტანილი მე კიდე ერთხელ ვიმეორებ ჩვეულებრივად ვერაფერი ვერ გაგრძელდება პირველ რიგში გულისხმობ პარტიას იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის ხო მთავარი პრიორიტეტი მთავარი მიზანი არის მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის გადარჩენა და იქნება პროცესის გამწვავება ნამდვილად მე შემიძლია ეს გითხრათ ამიტომ ჯერჯერობით ველოდებით გადაწყვეტილება ჯერჯერობით ველოდებით და მიუყვებით იმ სტრატეგიას რაც აქვს ადვოკატებს დასკვნები იქნება ექსპერტული დასკვნები შემდეგ შუამდგომლობა და სასამართლო გადაწყვეტილება ამის მეორე განისაზღვრება ჩვენი მიდგომაც და ჩვენი სტრატეგიაც რაზეც ჩვენ უკვე საუბრობთ და რაღაცა გეგმები ამასთან დაკავშირებით გვაქვს დიდი მადლობა აკო, ეს იყო აკო მინაშვილი, რომელიც ამოსო სტრატეგია არსებობს და ეს ყველას განსაკუთრებით აინტერესებს, იმიტომ რომ ბრძოლის გარეშე არც ერთი ეტაპი არ განხორციელებულა მთელი ამ მართლაც დრამატული ისტორიის უკვე ერთი წელიწადი ამ პოლიტიკურ დევნას ყველანი თვალყურს ვადენებთ და აკავეს მიხელ სააკაშვილი დაიწყო მან შიმშილობა, მე მუდმივად მის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრებოდა და მუდმივად იყო საუბარი იმაზე რომ გადაეყვანათ ის სამედიცინო დაწესებულებაში და ნახეთ რა მოხდა ლდანის ციხეში. მე იყო ბრძოლა და საზოგადოების ძალიან დიდი პროტესტის და ზეწოლის შედეგად მოხდა მისი გადაყვანა გორში. დღეს ის ვივამეჩია, მაგრამ ხედავთ ბევრად უფრო დრამატულ სურათს თემურ ჯანაშია, რომელიც ერთ-ერთი ის ადამიანია, ყველაზე კარგად რომ იცნობს საქართველოს მესამე პრეზიდენტს. იმასთან უნდა მასთან უნდა დავიწყოთ ახლა საუბარი თემურ მოგესალმებით. ძალიან ძიმე ინფორმაცია მივიღეთ ხატია დეკანოიძესთან. თქვენს რეგულარულად ნახულობთ ხოლმე, არ ვიცი ბოლოს როდის ნახეთ, მაგრამ აი რატომ მიდის ხელისუფლება ასეთ რისკზე და ვაბანკზე? რატომ გვეთამაშება ყოველას მიხელ სააკაშვილის სიცოცხლით, მასაც და მთელ ქვეყანას? Ну, ეთყობა ხელისუფლება საბოლოო ჯამში არა გათვითცნობიერებული რამხელაც ცეცხლს ეთამაშება. დღეს რეალურად ჩახედა ამას ყველაფერს თვალებში და ნახა რომ რაღაცა საფრთხე არის იმისი რომ დიდი პრობლემა გაუჩნდეს და ამიტომ მიუხედავად იმისა რომ მიხელ სააკაშვილს ზანუნდო და მოსვლა სასამართლოს დასწრებოდა, მათ გადაწყვიტეს მიღის გადაწყვეტილება რომ რეალურად არ გამოეჩინათ ეს ადამიანი იმდენ
დადგენათ მძიმე მდგომარეობაში რომ ექიმებმაც აქტიურად უარი უთხრეს მას ტრანსპორტირებაზე. Ну, რა ვიცი, მე უზრუნველი ცოტა გონს მოიგოს ეს ხელისუფლება. საბოლოო ჯამში ჩვენ თულა თავს ნუ მოვიტყუებთ, ეს არ არის აქ ამას ვერც სასამართლო ვერ გადაწყვეტს. ეს არის ჩვეულებრივად ერთი ადამიანის გადაწყვეტილება მისაღები და რა ვიცი, მოუწოდები იმ ადამიანს, რომ ცოტა ფხიზლად შეაფასოს რა მდგომარეობაშია ეს ადამიანი და რა სამართლებრივ შედეგებს შეიძლება დადგეს. შემდგომში კიდევ თუ ეს ადამიანი არ გადადგა და არც გვინდა იმის წარმოდგენა, რა ამძიმე და ფატალურ შედეგებამდე უნდა მივიდეს და აი ეს ტრანსფერი რამდენად რეალისტური გახდება, თუ კი მის მდგომარეობა ასე მძიმდება. წარმოგიდგენიათ, რომ ეს მოხდა ეს? საბოლოო ჯამში იმისთვის, რომ პრეზიდენტის სიცოცხლე გადარჩეს, მას უნდა გაეწიოს ადეკვატური მკურნალობა. საქართველოში ადეკვატური მკურნალობას ეს ადამიანი ვერ იღებს იმ მარტივი მიზეზის გამოც, თუნდაც რომ ნამდვილი ხნის განმავლობაში საავადმყოფოში რაც იმყოფება, მის ჯანმრთელობა არ უკეთესდება. შესაბამისად, უნდა გადავიყვანოთ უფრო კვალიფიციურ უცხოეთში სამკურნალოდ წარმე კვალიფიციურ საავადმყოფოში. დიდი მადლობა, მადლობთ. ეს იყო თემურ ჯანაშია. დავასრულეთ მასთან საუბარი და ყოველას მოლოდინი ქონდა დღეს, რომ შეიძლება და რაიმე ახალი ინფორმაცია მიგვეღო. ყოველ შემთხვევაში იმის შესახებ მისცემდნენ თუ არა მიხეილ სააკაშვილს იმის საშუალებას, რომ მოსულიყო სასამართლო პროცესზე, მაგრამ ის მდგომარეობა ობიექტურად იმდენად მძიმეა, რომ თავად ვივა მედის ექიმებმაც კი ვერ გარისკეს. ლევან ხაბეიშვილი იმყოფება ჩემთან ერთად. ლევან, ჩვენ ნახეთ არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართოთ 13 არასამთავრობო ორგანიზაცია მიმართავს ხელისუფლებას, რომ ახლა ყველაზე მთავარი პოლიტიკური მომენტიც რომ გვერდზე გადავდო, ადამიანის სიცოცხლეზეა საუბარი და იმდენად მძიმეა მის მდგომარეობა, რომ ვერ გამოაჩინეს. მაგრამ როგორ ფიქრობთ, მოუწევს თუ არა ხელისუფლებას მისი გადაყვანა საზღვარგარეთ სამკურნალოდ? ნათია, ნახე, 2 კილომეტრში ვერ არ მოიყვანეს პრეზიდენტ სააკაშვილი მარტივი მიზეზით. მისი ვიზუალურად ჩვენება საზოგადოებაში, საზოგადოებისთვის ნიშნავს, რომ საზოგადოებას ექნება ერთ შეფასება. ქართული ოცნება არის ფაშისტური რეჟიმი, რომელსაც პრეზიდენტ სააკაშვილი მიიყვანა ამ მდგომარეობამდე. მას რომ ჯანმრთელობის პრობლემა არ ქონდეს, განა რატომ ალავენ მაშინ პრეზიდენტ სააკაშვილის ვიზუალურ მდგომარეობას? რატომ ეშინიათ ამ ადამიანის გამოჩენისაც კი? ყველა კარგად ხვდებით ხო, იმიტომ რომ ძალიან ძიმია მისი მდგომარეობა. ეხა ყველა ისე საუბრობს ქართული ოცნების დეპუტატები, თითქოს თეთრი ხალათი არაზრუს გაუხდიათ და აკეთებენ პოლიტიკურ განცხადებებს და სპეკულაციებით არიან დაკავებული და ამასობაში ექსპერტები, ექიმები აბსოლუტურად განსხვავებულ რამეს იძახიან ხო, რომ ადამიანის მდგომარეობა არის ძალიან ძიმე. მათ შორის ცივილიზებული სამყარო გვეუბნება, რომ ამ ადამიანს თუ გინდათ რომ გახდეთ ევროპული ოჯახის წევრები და თუ გინდათ უბრალოდ სახელმწიფო შედგეთ, პრეზიდენტი არ უნდა მოკლა წამებით ციხეში და უამრავი რეზოლუცია მიიღეს ამაზე, უამრავი გზავნილია ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენი ევროპელი პარტნიორებისგან. მაგრამ საქართველოში რუსულ რეჟიმს ეს არაწუხებს. დღეს ეხა პრეზიდენტსა დღეს რომ მოვდიოდი, მართლა ვფიქრობდი რომ ეს დაცლილი იქნებოდა პოლიტიკისგან, რომ აი მოდი ვნახოთ, აი საზოგადო მე შემიძლია რომ ნახო პრეზიდენტ სააკაშვილი, ნახულობ ხოლმე და ვიცი როგორ როგორ მძიმე მდგომარეობაშია. მაგრამ საზოგადო ხო, ანუ კი როგორ პარლამენტის წევრს მაგ ამის შეძლო და მინახავს როგორ მძიმე მდგომარეობაშია ხო? ამიტომ მნიშვნელოვანი იყო რომ აი საზოგადოებას ენახა და თავად შეეფასებინა ვინ არის ასე ვთქვათ აქ ტყვანი მართალი, ვინ იტყუება, ვინ სპეკულირებს. მაგრამ ამის ჩვენებაც კი ეშინიათ, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს რომ უმძიმესი რეალობა გვაქვს ამ მიმართულებით და მარტივი რამ უნდა მოუწოდოს საზოგადოებას? არანაირი პოლიტიკური საკითხი ეს არ არის, ეს არის ჩვენი ქვეყნის იმიჯის და ჩვენი სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ან ყველა მობილიზდებით, ყველა ერთმანეთს ხელს ჩავკიდებთ, პოლიტიკური პარტიები, სამოქალაქო საზოგადოება, მოქალაქეები, ან არა და უბრალოდ მოგვიწევს მაყურებლის როლში ყოფნა, რასაც მე პირადად ჩემს მეგობრებს ერთად არ ვაპირებ და პირდაპირ უნდა იცოდეს ხელისუფლება. ან ამ ადამიანს მისცენ შესაძლებლობა სხვა ქვეყანაში გადაყვანას და ვიცით რომ პოლონეთი მზად არის საპრეზიდენტო ბორტი გამოაგზავნოს საქართველოში და უზრუნველყოს სააკაშვილის ჯანმრთელობის და სიცოცხლის ასე ვთქვათ შენარჩუნება, ხო? და უფლება, ეს უფლება იყოს განხორციელებული. ან ამაზეც კი მზად არიან ჩვენი პარტნიორები და ამასობაში ჩვენ ხედავთ რომ ხელისუფლების ხელიდან ფაქტობრივად ხელია მოწერილი იმაზე რომ პუტინის პირადი ტყვე იყოს ამ მდგომარეობაში. არ უნდა შევეგუოთ და სწორედ როცა ვლაპარაკოთ მობილიზებაზე, ეს არ უნდა იყოს რამე ვიწრო პარტიული საკითხი, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხი, სადაც სრული კონსენსუსი უნდა იყოს და მე პრინციპში ვხედავ კიდეც ამ კონსენსუს პოლიტიკურ პარტიებში, სამოქალაქო საზოგადოებაში და მოქალაქეებშიც. კი ბატონო, მადლობთ. ეს იყო ლევან ხაბეიშვილი და მობილიზაციაზე საუბრობდა და პირველ რიგში ალბათ სწორედ ნაციონალურ
სოციალურ მოძრაობას და მეორე მთლიან პოლიტიკურ კლასს და საზოგადოებასაც მართებს მობილიზება იმისთვის, რომ მიხელ სააკაშვილს მისცენ ელემენტარული უფლება, კონსტიტუციით დაცული მისი მთავარი უფლება იყოს დაცული მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა. მისი ოჯახის წევრი დავით სააკაშვილი ახლა ჩვენთან ერთად, მასთან უნდა გავაგზავნოთ საუბარი, ბატონ დათო, ახლა გაქვთ შესაძლებლობა მიმართოთ ხელისუფლებას პირდაპირ ეთერში. ჩვენ ნახეთ ედუარდ სააკაშვილის ძალიან გაწონასწორებული, გონივრული და საკმაოდ ემოციურიც ჩემთვის მიმართვა, როდესაც ის კიდევ ერთხელ თვლიდა რისკებს, ასევე ხელისუფლების მხრიდან და აი კარგი ჩამოყალიბებული პოლიტიკოსივით უხსნიდა მათ, რომ მისთვის გასაგები იყო პოლიტიკურად, რომ ერთი წლის განმავლობაში არ მისცეს სააკაშვილს ნორმალური მკურნალობის საშუალება. მაგრამ ეხლა მათთვისაც წამგებიანი იქნება, თუ კი მიხელ სააკაშვილის სიცოცხლე საფრთხე დაემუქრება. რა მოლოდინი გაქვთ, რას იზამს ხელისუფლება აი ამ სარისკო პერიოდში? დიდი მადლობა. პირველ რიგში ამ სამის შესახებ უკვე დიდი ხანია ჩვენ ოჯახებს საუბრობთ. ამ შემთხვევაში მართლა პარადოქსული მდგომარეობა შექმნილი და ელემენტარულად სირცხვილია, მაშინ როდესაც არამხოლოდ ის, რომ დღეს მიშას სასამართლებენ საზღვრის კვეთაზე ადამიანს, რომელმაც რეალურად შექმნა თანამედროვე საქართველო, არამედ იმაზეც, რომ ამ შემთხვევაში ის იბრძვის ელემენტარული უფლებისთვის, იყოს ჯანმრთელად ციცხოვროს ნორმალურ პირობებში. ამ შემთხვევაში რაც შეეხება რაიცით მისი ჯანმრთელობის გომარეობაზე, ძალიან ძიმე ამბები გვეს ამის შესახებ უკვე ალბათ დიდი ხნებმა ისაუბრა. მე არ შევეხები ალბათ სამედიცინო კუთხით ამაზე, უჯობესია ექიმმა ისაუბრონ დეტალებზე, მაგრამ ვიტყვი ერთს, რაც ხდება დღეს, ეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის სირცხვილი. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საუბარი გვაქვს არა მხოლოდ სამართლებრივ მხარეზე, თქვა რაზე ასამართლებენ, არამედ საუბარი გვაქვს, რომ ელემენტარულად არა ადამიანის პირობა, რომ ელემენტარულად იმკურნალოს და გამოჯანმრთელდეს და თუნდაც მერე წარდგეს სასამართლოს წინაშე და ეს არის და ეს სამთელი პრობლემა მაგაშია. დიახ, ძალიან მძიმე მდგომარეობა მესმის თქვენი ყველაზე მეტად. მადლობა ბატონ დათო, მომიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ვაგრძელებთ, როგორც უკვე გითხარით, სამწუხაროდ ეს ძალიან ხშირად ხდება ბოლო პერიოდში, რომ ჩვენ მაუწყებლობთ სასამართლოების ეზოებიდან და ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ დევნის რეჟიმი ყოველას, ვისაც აღიქვამს მოწინააღმდეგე. თუმცა ახლა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა და განსაკუთრებით კრიტიკულია, სწორედ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე. ჩვენ ნახეთ არაერთი მიმართვა ევროპარლამენტის მხრიდან და მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ რეზოლუცია, რომელიც ცოტა ხნის წინ გაფართოებასთან დაკავშირებით იყო და სადაც პირდაპირ ეწერა, რომ უნდა შეწყდეს პოლიტიკური დევნა, 14 დეკემბერს გადის პლენარულ სხდომაზე და სავარაუდოდ მასში განსაკუთრებული ცვლილებები არ შევა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყველა ამას ერთად ვნახავთ და ევროპარლამენტარები იყვნენ სწორედ პირველები, ერთ-ერთი, რომლებიც მოუწოდებდნენ ხელისუფლებას, რომ გადაწყვეტილება მიეღოთ ექიმების რჩევით და არა პოლიტიკური მოტივაციით. მაგრამ დღევანდელი დღე რისი ილუსტრაცია და რისი დასტურია, ნუგზარციკლაური არის ჩემთან ერთად, მასთან მინდა რომ გავაგრძელო საუბარი. ბატონ ნუგზარ, მოგესალმებით. ჩვენ ნახეთ დღევანდელი სასამართლო პროცესი მიხელ სააკაშვილის გარეშე, გადადებული სხდომა თარიღის გარეშე. რა ხდება, რას ვადევნებთ თვალყურს და რა შეუძლია ახლა პარტიას და საზოგადოებას, რომ ყველა ერთად გავაკეთოთ მიხელ სააკაშვილის გადასარჩენად? ხო, მიხელ სააკაშვილს ჰქონდა სურვილი, რომ დღეს მოსულიყო აქ და გაეკეთებინა განცხადება. ის არ გადმოიყვანეს, ეს არის სამედიცინო დაცებულების გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება ცხადყოფს, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ისეთი, რომ ხელისუფლება ერიდება, რომ მილიონობით ადამიანმა ნახოს ასეთ მდგომარეობაში მყოფი მიხელ სააკაშვილი. ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს მდგომარეობა, როდესაც საჯარო აღსრულების დეპარტამენტი, მთავრობის წარმომადგენელი, პოლიტიკური ლიდერები, ექიმებიც ამბობენ, რომ მიხელ სააკაშვილს შეუძლია განიკურნოს ამ ვითარებაში, სადაც არის იმ საავადმყოფოში, და მეორეს მხრივ 500 მეტრზეც კი მისი გადმოყვანა არის შეუძლებელი. ყველასათვის ცხადი არის, რომ ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის უმძიმესი. ოჯახის წევრების, მისი მეგობრების, სხვა პოლიტიკოსების, რომლებიც იქ შედიან, ექიმების გარდა, ახლა ამას უკვე სახალხო დამცველიც ადასტურებს და ყველასათვის ცხადია, რომ ხელისუფლება ახლა რას აკეთებს, არის
ერთადერთი რომ მაქსიმალურად ძიმე ვითარებაში იყოს პრეზიდენტი არ მოხდეს მისი გადაყვანა საზღვარგარეთის მულტიპროფილურ კლინიკაში და ამ ქმედებით ვერც აცნობიერებენ რომ რეალურად უდიდეს საფრთხეს უქმნიან ქვეყანაში სტაბილურობას რომ არაფერი ვთქვათ ერთი ადამიანის სიცოცხლეს ეხლა წარმოუდგენელია თავად ქართული ოცნების ცინიზმი დღეს გვესმოდა ჩვენ განცხადებები ალბათ თქვენც ნახეთ რომ თუ კი ადრე აცხადებდნენ იმას რომ მიხელ სააკაშვილი იგონებს და არ არის ცუდა და თვით დაზიანებებს იყენებს უკვე დღეს ამბობდნენ რომ ამ სხდომას არ გამოაყენებინებენ საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობის სადემონსტრაციოდ ანუ ქართულმა ოცნებამ თავად იცის ყველაზე კარგად რა მდგომარეობაშია საქართველოს მესამე პრეზიდენტი ხო ეგ არის პოლიტიკური ანგარიშწორება სხვა კი არაფერი ამაზე ლაპარაკობს თქოს მე ნახსენები ევროპარლამენტის რეზოლუციაც ამიტომ ამბობენ რომ ის არის პუტინის პირადი პატიმარი და რომ ის ექვემდებარება პოლიტიკურ თავდასხმას ახლა და ახლა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე არ არის მხოლოდ ლაპარაკი იმაზე რომ მთლიანად სამოქალაქო საზოგადოების კვლელობა ხდება რომელსაც აყურებინებენ რომ მის მიერვე არჩეული საქართველოს პრეზიდენტი შეიძლება აი ასეთ მდგომარეობაში ასეთ მდგომარეობამდე მიიყვანო აი ეს არის უმძიმ ეს ვითარება რომელიც შეიქმნა ქართული ოცნების მოქმედების შედეგად. ახლა რჩება ალბათ სულ რამდენიმე დღე, სანამ გამოიმართება შემდეგი სასამართლო, სადაც გადაყვანის საკითხზე უკვე იქნება საუბარი, ჩვენ გვესმის ძალიან საგანგაშო ცნობები მის ორგანიზმში მეტალების არსებობის შესახებ, მოწამვლის შესაძლო შესაძლებლობის შესახებ, ერთი რამე უნდა იცოდეს ყველამ. თუ სასამართლო არ მიიღებს მისი გადაყვანის გადაწყვეტილებას, რეალურად ეს იქნება მკვლელობის განაჩენი მიხეილ სააკაშვილისათვის. და თუ გამოგვიცხადეს მკვლელობის განაჩენი საქართველოს პრეზიდენტის მიმართ, არაფერი ამ ქვეყანაში ძველებურად აღარ დარჩება. არაფერი არ დარჩება. ეს არ იქნება მხოლოდ პარტიების პროტესტი. ეს იქნება ყველა იმ ადამიანის პროტესტი, რომელსაც მიაჩნია, რომ სიცოცხლეს აქვს ფასი, სიცოცხლეს აქვს ღირებულება. პირდაპირ ვამბობ ხაზგასმით, არაფერი არ იქნება ისე. არ იქნება ეს მშვიდობიანი შეკრებები, არ იქნება არაფერი ნორმალურად. ანომალია არის ადამიანის ნელი მკვლელობა და ანომალიური იქნება ის პროტესტის, რომელსაც ხელისუფლება ნახავს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ეს იყო ნიგზარწი კლაური, რომელიც აფრთხილებს ხელისუფლებას, რომ იმ შემთხვევაში თუ კი მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა საფრთხე დაემუქრება, მაშინ პროტესტი იქნება განსაკუთრებით დიდი და გიორგი მუმლაძე ახლა ჩვენთან ერთად საქალაქო სასამართლოს ეზოში და მას მინდა ვკითხო, როგორც ბრძოლაში, აქციებში, დემონსტრაციებში განსაკუთრებით გამორჩეულს და წინა ხაზზე მდგომ ადამიანს, რატო გვიბედავს ხელისუფლება ამდენს? დღეს მიხეილ სააკაშვილის გადმოყვანა აქ ვერ მოხერხდა. დარწმუნებული ვარ, იყო ობიექტურად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის საქმეც, მაგრამ ხომ ფაქტია, რომ ეს თავიდან ბოლომდე დღეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, ვიდრე ჩვენ ექიმების განცხადებას მოვისმენდით, იმიტომ რომ ქართული ოცნების წევრებმა ყველას დაასწრეს აქაც და პირველებმა მათ გითხეს, რომ ეს ასე არ მოხდება. ეს იყო დღეს მოხდა უმძიმესი ფაქტი და ყველასთვის ნათელია უკვე, რომ რეალურად მიხეილ სააკაშვილი იმდენად ძიმე მდგომარეობაშია, რომ ქართული ოცნება შეშინია საზოგადოებამ და როგორც საქართველოს საზღვარგარეთ ნახოს მისი რეალური მდგომარეობა და სამწუხაროდ ეს გრძელდება უკვე ერთ წელზე მეტია და რატომაც გვიბედავს ამას ქართული ოცნება, ეს რუსული რეჟიმი არის უმეტესწილად ის, რომ ჩვენ ვერ შევუქმნით მას სათანადო დისკომფორტი, ვერ ვაიძულეთ, რომ ესე თავხედურად არ მიეყვანა მიხეილ სააკაშვილი უძლურებამდე. ამიტომ ჩვენი მიზანი ახლა რა უნდა იყოს? პირველი, ყველას მოუწოდებ. აქ არ აქვს მნიშვნელობა რა პოლიტიკური შეხედულებები აქვს ადამიანს, რა ასე თქვა სენტიმენტები აქვს რაიმე ხელისუფლების მიმართ. თუ ადამიანს ერთად უფლებებთან დაკავშირებით რამე გვესმის, უნდა მოვითხოვოთ ყველამ, რომ მიხეილ სააკაშვილს მიეცეს საშუალება თავის სასამართლოზე მოსვლის, ვინაიდან ჩვენ ყველას გვაქვს უფლება ვნახოთ როგორ მდგომარეობაშია ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, რომ არ მოკლას რუსულმა რეჟიმმა უკვე ზვიად გამსახურდიას მსგავსად მიხეილ სააკაშვილი. ამიტომ ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ამისთვის ბოლომდე, ყველაფერი გავაკეთოთ, მოუწოდებ ყველა საქართველოს მოქალაქეს. საქართველო არ უნდა იქცეს პრეზიდენტების მკვლელ ქვეყანად. და ამასთანავე, ჩემ წილ და ჩვენ წილ პასუხისმგებლობას გვქნობ იმაში, რომ ზოგადად თუნდაც ის ცვლილებები, რომლებსაც საუბრობ მიხეილ სააკაშვილის შექმნილ პარტიაში, მისი საჭიროება გახდა მას შემდეგ, რაც სწორედაც რომ მიხეილ სააკაშვილი ამ მდგომარეობამდე მივიდა ჩვენი უმოქმედობით. მოქმედების დროა და
მოძრაობის დროა და აუცილებლად იქნება ეს მოძრაობა და მოქმედება. თუ არ შევაწყვეთ უშუალოდ თავარ დამკვეთს, თავარ შემსრულებელს, ბიძინა ივანიშვილს და მის ოჯახს, მიხეილ სააკაშვილს მოკლავენ ციხეში და ბევრი პოლიტპატიმარებს გვეყოლება, იმიტომ რომ ხელისუფლების შესანარჩუნებლად ეს რეჟიმი მიდის ყველაფერზე. იმიტომ რომ პუტინის პირად დავალებას ასრულებენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფული აქვს მოპარული, იმიტომ რომ თავისი შვილების მომავალი აინტერესებს ხოლმე და არა ჩვენი. ამიტომ ეს ბრძოლა უნდა გაგრძელდეს ქუჩაში, ქუჩის პროტესტით. და მე ყველა შეუერთები, მე თვითონ ვიქნები ავანგარდში ყველგან, უბრალოდ ის რომ ეხლა ამის დრო არ არის, ეხლა იმის დრო არ არის, ამაზე საუბარი დასრულდა. უბრალოდ იმაზე სპეკულირება, რომ ეხლა მიშას ხოლმე დღე მაშინება გადაწყვეტა. იმაზე საუბარი, რომ ეხლა ქუჩის პროტესტის დრო არ არის, ეხლა კაბინეტებიდან გავაკეთ განცხადება. არა, თუ იგივე რეჟიმში გაგრძელდება პროცესი, ბუნებრივია, მე ყოველთვის ვიბრძოლებ იმისათვის, რომ ის ხალხი მოშორდეს გადაწყვეტილების მიღებას, რომელიც აფერხებდა ამდენი წლების განმავლობაში ამ ასე ვთქვათ ბრძოლის დაწყებას და რუსულ რეჟიმისთვის რეალურ დისკომფორტის შექმნას. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონ გიორგი, ეს იყო გიორგი მომლაძე, რომელიც გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა მას და ჩვენ უნდა დავასრულოთ გადაცემა და კიდევ ერთხელ უნდა ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, რომ დღევანდელი სასამართლო პროცესი, რომელიც ათაშერის უეცრად ჩაინიშნა, ვრცელდებოდა ინფორმაცია და ყოველ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილს ჰქონდა სურვილი, რომ მოსულიყო, შეხვედროდა მედიას, ფართო აუდიტორიას და საქართველოს მოქალაქეებს სასამართლო დარბაზიდანაც მიემართა მოქალაქეებისთვის, მაგრამ ხელისუფლება მას ამის საშუალება არ მისცა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მართლაც უკიდურესად ძიმეა და დარწმუნებული ვარ, მას ობიექტურად დღეს გადაადგილების პრობლემაც ექნებოდა. ვიცოდით, რომ წნევის ცვალებადობა ჰქონდა, არტერიული წნევის იმდენად გართულებული, რომ ექიმები იმასაც ამბობდნენ, რომ ის ვერ შეძლებდა ამ ყველაფერს. მაგრამ ვიდრე ჩვენ მოვისმენდით სამედიცინო საზოგადოების პროფესიონალების, თავად კლინიკის ხელმძღვანელის ამ განმარტებას ქართული ოცნების წევრებმა უკვე გადაწყვიტეს მათ გარეშე, რომ დღეს საზოგადოება საქართველოს მესამე პრეზიდენტი არ უნდა ენახა. ამის გარეშე შესაძლებელია ეს ყველაფერი, შეუძლია ხელისუფლებას, რომ მიხეილ სააკაშვილი რა მდგომარეობაშია, თუ კი მათ არ აშინებთ მისი ვიზუალი, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა აჩვენოს საქართველოს მოსახლეობას და გვითხრას, რომ მას არაფერს არ უშავებს. მე შეგახსენებ, რომ 7 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც ის ვიმამეთში მივიდა თავის ფეხით, ახლა კი როგორც აცხადებენ, მან მესამედი დაკარგა საკუთარი წონის და გადაადგილება შეუძლებელია დამოუკიდებლად, ის მხოლოდ საკაცით ან ეტლით გადაადგილდება. დღის სტუმრის პირველი ნაწილი ამით დასრულებულია, მე არ გემჩნდობებით, ერთმანეთ შეხვდებით საღამო 7-ის ნახევარზე და უკვე მოусმენთ ნინო ლომჯარიას, რომელმაც ცოტა ხნის წინ მოინახულა საქართველოს მესამე პრეზიდენტი.